სრულებისთვის ლიდერი ნიკა მელია. ძალიან დიდი მადლობა. ურმესი მადლობა. მოგესალმებით ყველას და გამარჯობა სამეგრელოს. გამარჯობა საქართველოს. გამარჯობა საქართველოს ევროპის სავალ გზაზე. გამარჯობა გზაზე ყველას. გამარჯობა კოალიცია სრულებისთვის საარჩევნო ნომერ 4. გამარჯობა კოალიცია სრულებისთვის ასობით 1000 გულშემატკივარს, ამორჩეველს, ხარდაჭერს, ოჯახისებს, კომბატს. ეს სამეგრელოა, ეს საქართველოა და სამეგრელოს შუაგულიდან მივესალმოთ მთელ სამეგრელოს, საქართველოს, ყველას მილიონობით საქართველოს მოქალაქე გვიყურებს ახლა ჩვენ. მაგრამ მინდა პერსონალურად მივესალმო ყველა მეგრელს, სხვადასხვა ქალაქებიდან. მივესალმები მარტვილს, მოგესალმებით. მივესალმები ფოთს, მივესალმები სენაკს, ხობს, აბაშას მოგესალმებით. მოგესალმებით ჩხოროწყუს, მოგესალმებით წალენჯიხას. მივესალმები მესტიას და მესტიელებს და მივესალმები ზუგდის და ზუგდიდელებს. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ზუგდიდში, სოფელ ინგილში და ამ ისტორიულ შეკრებას, ამ სამეგრელოსა და საქართველოს გამარჯვების ისტორიულ შეკრებას ესწრება ძალიან ბევრი ადამიანი აფხაზეთიდან. არა მხოლოდ ესწრება, არამედ კოალიცია სრულებისთვის 4 ნომრის ჩვენი გუნდის საყრდენი ბურჯები არიან. და როგორ შეიძლება ვიდგეთ დღეს აქ ჩვენ და განსაკუთრებით არ მივესალმოთ, არა მხოლოდ ამიტომ, მაგრამ ამიტომაც არ მივესალმოთ აფხაზეთს. არ მივესალმოთ აქედან აფხაზეთს. აი მინდა მოვტრიალდე და მივტრიალდე ეგურის გაღმა საქართველოსკენ, ქართველებისკენ, ილორისკენ, ბიჭვინთისკენ, ბედიის მონასტრისკენ, სოხუმისკენ, გაგრისკენ, ოჩამჩილისკენ, გუდაუთისკენ. ვიცი ძალიან ბევრი ეგურს გაღმა ქართველები, ეგურს გაღმა საქართველოდან, ეგურს გაღმა საქართველოში მყოფ ქართველებს ახლა აქ მეგრელებს გვიყურებენ და მივესალმოთ და ვთქვათ ყველა სათქმელი ერთად, ვთქვათ ყველა ქართველის სათქმელი ერთად. გამარჯობა აფხაზეთო შენი, გამარჯობა აფხაზეთო შენი, გამარჯობა აფხაზეთო შენი. ძალიან ახლოს ვართ, ჩვენ გვესმის რა ხდება ეგურს გაღმა ქართველების გულებში. ჩვენ გვესმის მათი მაჯისცემა, მათი ხმა, მათი მაჯისცემა, გულისცემა გვესმის მათი ნატრვა, გვესმის მათი იმედები. მაგრამ ჩვენ ფიზიკურად ვერ ვართ ჯერ ერთად, ისე როგორც იმსახურებს ერთიანი გაერთიანებული ძლიერი სახელმწიფო საქართველოში. მაგრამ ჩვენ მალე ვიქნებით ერთად, ჩვენ ვიქნებით ძლიერი ქართული ევროპული სახელმწიფოს ფარგლებში ფიზიკურადაც ერთად. ძალიან მალე ჩვენ ქედს არ მოხვით, რა თქმა უნდა. ჩვენ ბრძოლას არ შევწყვეთ, ჩვენ გავერთიანდებით, ჩვენ მოვიპოვებთ ყველასთვის თავისუფლებას, მშვიდობას და ძლიერ სახელმწიფოს შექმნით, ერთმანეთს გადავეხვევით. ეგურს გაღმა ყოფი ქართველები და გამოყვა ქართველები და მერე ყველა ერთად ვიტყვით გამარჯობა ძლიერ ერთიან ევროპულ საქართველოს. ამას ვიტყვით. ისტორიულ გზაზე ვართ. თითოეული ჩვენგანი და თავის თავად საქართველო. ისტორიულ გზაზე ვართ
სადაც ბევრჯერ ყოფილა მსგავს გასაყარზე საქართველოს მისი მოქალაქეები, მაგრამ ბევრ თაობას და მათ წარმომადგენლებს არ ქონიათ პრივილეგია, არ ქონიათ არჩევანის შესაძლებლობა. ჩვენ გვაქვს ეს არჩევანის შესაძლებლობა. ჩვენ შეგვიძლია ქვეყანა ერთხელ და სამუდამოდ რამდენიმე დღეში გამოვიყვანოთ პოსტსაბჭოთა სივრციდან და თაობების უკვე ჩვენს გვერდით ანყოფი თაობების ნანატრი შევასრულოთ. მივახციოთ მიზანს სანუკვარს და ქართული სახელმწიფო იყოს რეალურად დამოუკიდებელი, სუვერენული და დიდი ევროპული ოჯახის წევრი. და სად თუ არა კოალიცია ცვლილებებისთვის, სად თუ არა 100,000 ადამიანს აი აქედან უნდა შემოუძახოთ ერთმანეთს და თქვათ, რომ ჩვენ ამ მიზანს მივახცევთ სამეგრელოდან მთელ საქართველოს მივესალმოთ და ვთქვათ, რომ 4 დღეში საქართველოში გათენდება გამარჯვებული დღე. საქართველოს გაიმარჯვებს, ვინაიდან ჩვენ ეს დავიმსახურეთ. ვართ მართლები მორალური უპირატესობით ღირსება გვიმაგრებს ზურგს და გვიმაგრებს ზურგს ისტორიული მისწრაფებები და მიზნები და ამოცანები. გული მტკიოდა და გული მტკიოდა მთელი დღის ამ განმავლობაში, როდესაც ხედავდით ადამიანებს, რომლებსაც არ სურდა A პუნქტიდან B პუნქტამდე გადაადგილება იმ ღონისძიების ფარგლებში ყოფილიყვნენ, სადაც მიყავდათ, მაგრამ რა ეკნათ, პლედებს, შარფებს იფარებდნენ. აი ეს თავისუფლება არის მოსაპოვებელი ჩვენს მიერ მათვისაც, რომ ვერავინ ვერც ერთმა ხელისუფლებამ ესეც კი ვერ გაბედოს კი არა, თავში ვერ გაიელბოს. რატო გვიამაყება რომ ვართ ბევრი? მარტო არა ამიტომ. სამეგრელოში არ მახსოვს მე და არ ჩვენს მეგობრებს. უკანასკნელი 12 წლის განმავლობაში ამ მასშტაბის მრავალრიცხოვანი შეკრება, მაგრამ მრავალრიცხოვნებაზე კი არ არის მხოლოდ თავისუფლების ხარისხზეა. აქ არავინ არავის არ ემალება. აქ წველი გულით ვართ ყველანი მოსულები. აქ ჯერა, რომ ჩვენი შვილებისთვის ჩვენ შეგვიძლია მოვიტანოთ და მოვიპოვოთ ბევრად უკეთესი ცხოვრების სტანდარტი. ჩვენ შეგვიძლია ერთი ჩვენი ხმით 4 დღეში დილით გავიგვიდოთ საქართველოში, სადაც ჭარმაგი ადამიანი იქნებოდა მისი შრომა დაფასებული. სადაც ადამიანი სამეგრელოში და საქართველოში სიცოცხლეში მხოლოდ იმაზე კი არ იდარდებს და ასე კი არ იცხოვრებს, რომ შვილიშვილს ერთი ფილა, ტკბილი, შოკოლადი შესაძლებლობა ექნება, ყიდვის თუ არ ექნება და ამაზე დარდობს ბევრი ბაბუა და ბებია ამ ქვეყანაში, მაგრამ კიდევ უფრო მეტად დარდობს იმაზე, რომ ზეციურ საქართველოში, როდესაც მოხდება, ოჯახს არ დააწვეს სიმძიმედ და მისი დაგზავნის ხარჯები ოჯახს თვითად არ დააწვეს. ეს არ არის ის ცხოვრება, ის სტანდარტი, ის ხარისხი ცხოვრების, რომელსაც ამაყი ქართველი ადამიანი იმსახურებს და ამ დროს ქვეყანას ყავს მართველი ოლიგარქი, რომელიც იმაზე წუწუნებს, რომ რაღაცა ნახატები და ტილოები ვერ შემოიტანა ქვეყანაში 10 მილიონ ევროთ ღირებული. ამიტომ ღირსება, სიმართლე, არ ნახოს ჩემო მეგობრებო, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება გარდა გამარჯვებისა. ჩვენ გავიმარჯვებთ და უკან დახევა არ გამოვა. მოვიპოვებთ დამაჯერებელ გამარჯვებას, მინდა ვთხოვო ყველას. დავუბრუნდეთ ჩვენი რეგისტრაციის მისამართებს 25-ში საღამოს, ან უკიდურეს შემთხვევაში 26-ში დილით. ძალიან ბევრი სამეგრელოში მცხოვრები რეგისტრირებული ამორჩეველი ცხოვრობს ფაქტობრივად თბილისში ან ქუთაისში. უნდა დავუბრუნდეთ ყველანი ხალხო. თვითონაც აქვს მნიშვნელობა და პირიქით. ჩვენ დემოკრატიული ტალღა უნდა ავაზვირთოთ 26 ოქტომბერს. მთელი განვითარებული სამყარო დგას ქართველების, საქართველოს მოქალაქეების გვერდით და რამ უნდა შეუშალოს ამ ბიზნეს მისასვლელ გზაზე ჩვენს ძალიან მშვიდობიანად გავლას. არაფერმა გარდა შესაძლებელია გადაფიქრება, ღირს თუ არა წავსვლა არჩევნებზე. არა თუ არ ღირს,
ჩვენი მორალური ვალდებულებაა. ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური მიზანი ჩვენი კოალიცია ცვლილებებისთვის. ასობით 1000 ამორჩეველ მხარდაჭერთან ერთად მზად არის დაირაზმა მიუხედავად იმისა, რომ სულ რამდენიმე თვეა, რაც ჩვენ შევიქმნით, ჩვენი მისია არის ერთადერთი, რომ საქართველოს ძალიან მალე გახდეს ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, რომელიც გულისხმობს სამართლიანობას, ღირსებას და გულისხმობს თავისუფლებას, გულისხმობს ურთიერთპატივისცემას, გულისხმობს სიყვარულს და არა დაპირისპირებას. ჩვენ გავერთიანდით მომავლის გარშემო მიუხედავად უამრავი განსხვავებებისა წარსულში და მიხარია, რომ საზოგადოების დიდმა ნაწილმა ეს დაინახა. მიხარია, რომ კოალიცია ცვლილებებისთვის მზად არის გამარჯვებისთვის. ჩვენ მეგობრებმა, ვინც თქვენთან ერთად ეს კოალიცია ჩამოვაყალიბეთ, პირველივე დღეებშივე ვთქვით, რომ ჩვენი ამოცანა არ და ვერ იქნება მთავარი ოპოზიციური პოლიტიკური გუნდის სტატუსი. ეს სტატუსი უკვე არსებობს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ეს არ გვაყოფილებს. ჩვენი მთავარი მიზანი და ამოცანა არის, რომ რამდენიმე წელიწადში მე არ მომერიდოს კითხვაზე პასუხის გაცემა, რომელსაც სანდრო მელია დამისმევს. და მკითხავს და თქვენ დაგისმევთ შვილები, მაყურებლებს დაუსვამეთ კითხვებს, შვილები რომ თუ ამდენი იყავით, თუ არნახული რაოდენობის ადამიანები იკრიბებოდით სოფელ ინგირში, მანამდე ქუთაისში, მანამდე თბილისში, სხვადასხვა ქალაქებში და ქალაქებში, რამ შეკიშავთ ხელი, რატომ ვერ გაიმარჯვეთ? აი ეს კითხვაც არის დამატებითი мотиваცია, რომელიც პასუხგაცემული უნდა იყოს, მაგრამ ამისთვის ჩვენ არ გვაქვს ბევრი დრო. გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ არასრული 4 დღე. ყველანი არჩევნებზე, ყველანი ვაფერადებთ 4 ნომერს ღირსებით, სიმართლით, თავაწეულებით. გამარჯვება, ძალიან მიყვარხარ და მეამაყებით. რა ხელი შესაძლოა არ უნდა ყოფილიყო დღეს, ჩვენ ამდენი მოვედით აქ სოფელ ინგილში. ეს არ იყო ადვილი თქვენთვის, მაგრამ თვითონმა თქვენგანმა, ბევრმა თქვენგანმა ბევრი რამ გადალახა და მოვიდა აქ, მაგრამ მოვიდა არა რომელიმე ლიდერის მოსასმენად, არამედ მოვიდა საქართველოსთვის თვალებში ჩასახედად. აი აქედან ხმის გასაგონებლად ჩვენი აფხაზი თანამემამულეებისთვის. გამარჯვება არის ხელის გაწმენდის მანძილზე, ჩემო ძვირფასებო, გეხვევით, კოცნით, გესიყვარულებით ბოლომდე როგორც ერთი რიგითი მოქალაქე ამ ქვეყნის და გისურვებთ გამარჯვებას. განსაკუთრებით დიდი მადლობა ყველას, ვინც აქ ვართ, ახალგაზრდებს. ძალიან დიდი საქმე გავაკეთეთ მთელი სამეგრელოს და საქართველოს ფარგლებში. თქვენ ძალიან ბევრი თქვენი მშობელი გამოაცოცხლეთ. ვერ თქვენ უფროსი თაობის წარმომადგენლებს ოჯახში რწმენა დაუბრუნეთ, როდესაც დაგინახათ, რომ თქვენ ჯერათ მომავლის, ჯერათ საქართველოს განვითარებული მომავლის. დიდი მადლობა, კოცნით, გეხვევით, მიყვარხართ, მაგარი გავა. დიდი მადლობა.